ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამოცანა, რაც ბახში მომუშავე ადამიანებს უნდა ქონდეთ ბავშვების წინაშე, ეს არის იყვნენ კარგი კომუნიკაციური პარტნიორები. ეს მნიშვნელოვანია არა მარტო იმისთვის, რომ ბავშვებს კარგად გაუნვითარდეთ კომუნიკაციური ენა, უნარები განივითარონ კარგად ენა და მეტყველება, არამედ მნიშვნელოვანია იმისთვისაც, რომ ზოგადად განვითარდნენ და კონდეთ განცდა კომპეტენტურობის და კონდეთ პოზიტიური განცდა საკუთარი თავის მიმართაც და სამყაროს მიმართ. შენ გინახავს ასეთი? ხო, კია ბაბუსა. ასეთმე დავხატო. ანსაც მე დავხატო, თო რა შეინტერესოა. ესეც ვიკეთებ პლასტელინით აკეთებ. აა, ასე დოთა პლასტელინით აკეთებდნენ? ეს არის ხეი, ნამდვილად. სახელია ხის მანეკენი. კარგი კომუნიკაციური პარტნიორი ბევრ რამეს გულისხმობს თავის თავში და მოდი ახლა რამდენიმე ასპექტზე გავამახვილოთ ყურადღება. პირველი თვისება კომუნიკაციური პარტნიორის არის შეგრძნება, შინაგანი შეგრძნება იმისა, როდის არ უნდა თქვა არაფერი და არ უნდა დაელაპარაკო საერთოდ ბავშვს, როდის ჯობია იყო ჩუმად და აკვირდებოდა. ძალიან მნიშვნელოვანია აი დაკვირვების და დალოდების შინაგანი რიტმის გამომშავება. როდესაც აკვირდები ბავშვს და ელოდები, აუცილებლად შენიშნავ იმ სიგნალს, რომელიც პირდაპირ არა, მაგრამ რაღაცნაირად ითხოვს შენგან პარტნიორობას. ეს შეიძლება იყოს გამოხედვა. ან შეიძლება არც იყოს რაღაც შემთხვევაში გამოხედვა და მართლა მთლიანად თავის თავში იყოს ბავშვი ჩაფლული, მაგრამ აი იმ საქმიანობაში, რასაც აკეთებს, რასაც არ უნდა აკეთებდეს, მას შეიძლება დასჭირდეს დახმარება. და ჩვენ იქ უნდა ვიყოთ, რომ ესე იგი არა ზედმეტად შეჭრილი მის სივრცეში, მაგრამ ამ დამხმარის როლი უნდა გქონდეს. ეს როლი შეიძლება იყოს რაღაცის მიწოდება, ამ მიწოდების დროს გაღიმება, თუ ბავშვმა ეს მიიღო და გამოგართვა, შემდეგი ნაბიჯი შეიძლება იყოს უფრო ახლოს მისვლა. შემდეგი ნაბიჯი იყოს იგივე მისი ქმედებების გამეორება, ანუ მისი საქმიანობის იმიტაცია, რაც ბავშვს აძლევს იმის განცდას, რომ ეს ადამიანი ჩემი დამხმარეა და ჩემით დაინტერესებული, ანუ იმას აკეთებს, რასაც მე ვაკეთებ. და ეს სასიამოვნო ურთიერთობა. და შეიძლება რასაც ისაკეთებს, მეც გავიმეორო იგივე. დალოდება და ჩუმადყოფნა ძალიან მნიშვნელოვანია ისეთ ბავშვებთან, რომელიც შესაძლოა ხა ესეთი თავის თავში ჩაკეტილები, თავისი მარტო საქმიანობაში ჩაფლულები არ არიან, მაგრამ რაღაცნაირად რთულია მათთვის კომუნიკაციაში შეცვლა. ბუნებით ტემპერამენტით უფრო მორცხვები არიან, უფრო დაძაბულები არიან უცხო ადამიანთან კომუნიკაციის დროს. ამ დროს ჩვენ ხანდახან გვიჩნდება ხოლმე ბუნებრივი სურვილი, რომ რაღაცნაირად გავხსნათ ბავშვები, შემოვიყვანოთ კომუნიკაციაში. ამ დროს შეიძლება დაუსვათ ბევრი შეკითხვა, რომ რას თამაშობ, უი ნახე რა ლამაზი ფერია, უი რას ხატა ვარ გინდა მწვანე გამოიყენო, ან მსგავსი. თამ ამ შეკითხვას ბევრს სვამთ და მონდომებით ვცდილობთ, რომ ვიყოთ კარგები კომუნიკაციის თვალსაზრისით, რომ ბავშვით წამოვიყვანოთ კომუნიკაციაზე. და შეიძლება შედეგი იყოს, რომ ბავშვი კიდე უფრო დაიძაბოს და თავის თავში წავიდეს და ის საქმიანობაც ან შეწყვიტოს, ან შეანელოს. მგონი ნაყინ საფხატა. აბა მოდი ნახოთ. სტაფილოში ხატა. ხო. როგორ მიხდი ნინე? სტაფილოში ეგეთი ფორმა. ესეთი ფორმა აქვს? და ეგრები ვხდი. სტაფილოსფერია. კომუნიკაციური პარტნიორი ჯობია გაჩერდეს, დაელოდოს, ბავშვისკენ გადაიხაროს, ანუ მისი სხეულის ენა გამოხატავდეს, რომ გიყურებ და გისმენ. მაინტერესებს რას აკეთებ და სახის გამომეტყველება ქონდეს მხარდამჭერ. ხანდახან გვჭირდება ბავშვის პასუხს დაველოდოთ იმაზე მეტად დიდხანს, ვიდრე ეს ჩვენ გონია. ესეთი არსებობს ჯადოსნური 10 წამის ელემენტიც, როდესაც ურჩევენ უფროსებს, რომ ბავშვის პასუხს დაელოდე ისე, რომ გულში დაითვალე 10 წამი. თუ ამ ექსპერიმენტ ჩავატარებთ, რამდენია გულში 10 წამი, ნახავთ, რომ ეს არის
საოცრად დიდი დრო და ჩვენ თითქმის არასდროს არ ველოდებით ამ დენს ბავშვებს. თავისთავად ცხადია, რომ ყოველთვის არ გვჭირდება მათი წამის გამოყენება, მაგრამ უნდა ვიცოდეთ, რომ ზოგიერთ ბავშვთან ეს არის საჭირო და ეს არის მნიშვნელოვანი და უცებ აღმოვაჩენთ, რომ ბავშვებისგან, რომლისგანაც პასუხის მოლოდინი არ აგვაქვს, ამიტომ ამ სიჩუმეებს ჩვენ თვითონ ვავსებთ ხოლმე, თურმე მათ შეუძლიათ პასუხის გაცემა თუ საკმარისი დროით დაველოდებით. აი ეს არის კომუნიკაციის აწყობის საფუძვლები: დალოდება, დაკვირვება და მოსმენა. ეს სამი რამ, დალოდება, დაკვირვება, მოსმენა, არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტები კომუნიკაციის დასაწყებლად და შემდეგ გასავითარებლად. როგორ დამეგობრდნენ, რა სიტყვები გამოიყენა? რა უნდა გავითვალისწინოთ კიდე პატარა ბავშვებთან ურთიერთობისას? ძალიან მნიშვნელოვანია კითხვების დასმის ხელოვნება. ღია კითხვების თუ დახურული კითხვების დასმის ხელოვნება. ზოგიერთი აი ვერს ელაპარაკებიან აღზელებს, რომ დავსვით ბავშვებს ღია კითხვები, ხო? ისეთი კითხვები, რომელიც მათ აზროვნების განვითარებას შეუწყობს ხელს. თუმცა ზოგიერთი ბავშვისთვის ზოგიერთი ღია შეკითხვა ზედმეტად ღიაა და ამის შედეგი შეიძლება იყოს ის, რომ ბავშვმა უბრალოდ პასუხი საერთოდ არ გაგვცეს. მეორე მხრივ, მხოლოდ დახურული შეკითხვები, რომელიც კიდე არ აპასუხებს მოითხოვს, არ არის ხელი შემწყობი ბავშვის ენობრივი განვითარებისთვის და რა შეიძლება იყოს აქ ოქროს შუალედი. აი აქ ოქროს შუალედი არის ღია კითხვების დავიწროება. რაქენით დღეს ბაღში ხშირად ამ შეკითხვას დაუსვამ ხოლმე მშობლების შვილებს, ხო? და პასუხი არ არის და მე არის რაღაცა ისეთი გულის წვეტის განცდა, რომ ბავშვი პასუხს არ გვცემს და თუ ჩვენ მაგალითად ვკითხავთ დღეს რომელ ცენტრში ითამაშე, რა იყო დღის თემა, როგორ ხასიათზე იყვნენ შენი მეგობრები, ეს მათ საშუალებას მისცემს, რომ პასუხი გაგვცენ და დიალოგში შემოვიდნენ. აბა კიდე როგორ გაიხსნა, როგორ ითამაშე? როგორ ითამაშე? ჰა? დაუკარი? შეხო უკრავ ხოლმე. ჰა? კომუნიკაციური პარტნიორი არ ნიშნავს მხოლოდ იმას, რომ კარგად შეგვილია ბავშვებთან ლაპარაკი. სხეულის ენაც და სახის გამომეტყველებაც ბევრს ამბობს კარგი კომუნიკაციური პარტნიორის შესახებ. ბავშვის სიმაღლეზე ყოფნა, კეთილგანწყობილი ღიმილი, ჟესტიკულაცია, ეს მხარზე ხელის დადება იქნება თუ სხეულის ენით ჩვენება, უი აღარ არის, რა ხდება? ანუ შენი მთლიანი სხეული უნდა გამოხატავდეს შენს მზადყოფნას, რომ იყო კარგი კომუნიკაციური პარტნიორი. და რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ენის შეწყობა იმ ბავშვებთან, რომელთა ენაც უკვე კარგად არის განვითარებული. ისინი კარგად მეტყველებენ, 4-5 სიტყვიან წინადადებებს ამბობენ, ან უფრო გრძლად საუბრობენ. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია მათი კარგი და გულისხმიერი კომუნიკაციური პარტნიორობაც იმისთვის, რომ მათი ენა და კომუნიკაციის უნარები კიდევ უფრო განვითარდეს. აი მაგალითად ვკითხულობ წიგნს ბავშვთან ერთად და დიდი სპილო ხატია. რა არის ხოლმე ესეთი ბუნებრივი შეკითხვები, რომელსაც ამ დროს ვამთ, ხო? აბა მაჩვენე სად არის სპილო? უი აბა სად აქ ხორთუმი სპილოს? ან რა აქ სპილოს ხორთუმი? ან აბა თუ იცი საცხოვრობ სპილო? ეს შეკითხვები შესაძლოა რაღაც ასაკში კარგი იყოს იმისთვის, რომ ბავშვს ასწავლოთ სპილოს იდენტიფიცირება, სად აქვს ხორთუმი, მივაწოდოთ ინფორმაცია, რომ სად იმის შესახებ თუ საცხოვროს სპილო, მაგრამ რაღაცნაირად მიდრეკილები ვართ, რომ ეს შეკითხვები ვიმეოროთ იმ ასაკში, რომელშიც ვიცით, რომ ბავშვმა ეს ინფორმაცია იცის და კიდე და კიდე გვჭირდება ხოლმე დადასტურება, რომ იცის. აი ისეთი შეკითხვების დასმას, რომელზეც პასუხი ორივე მხარისთვის ნათელია, ქვია სულელური შეკითხვები. ბავშვებთან, რომლებზეც ვიცით, რომ ეს მათთვის უკვე განვლილი ეტაპია, ამ ტიპის შეკითხვები უბრალოდ არ უნდა დავსვათ და უნდა დავსვათ შეკითხვები, რომელიც მათ აზროვნებას, ფანტაზიის უნარს განავითარებს და აგრძნობინებს, რომ მათი აზრი თქვენთვის არის საინტერესო. თქვენ როგორ ფიქრობთ, შეუძლია რომ დალიოს წყალი მამონტმა ადაზანი და ამ უნდა ვაუწყდა გიგანტური ეს რო? ხო, გიგანტური მამონტია. დიდი რო არის, არეყოფა. არეყოფა ჭიქი და წყალი არეყოფა ნამდვილად. საინტერესოა ნიკოლა, შენც ასე ფიქრობ? წყალი არეყოფა, წყალი შეიძლება დალოს, მე რა ავსოს კიდე და კიდე და უკვე აღარ მოვა.